Ევროკავშირის ელჩის ფილიპ დიმიტროვის თქმით, ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება საქართველოს ევროკავშირის ვიზა ლიბერალიზაციისთვის ერთ-ერთი აუცილებელი მოთხოვნა იყო. აღნიშნული განცხადება დიმიტროვმა საქართველოს ევროპის კვირეულის გახსნის შემდეგ გააკეთა. კონფერენციაზე სიტყვით გამოსვლისას ფილიპ დიმიტროვმა ივნისში დაგეგმილ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერაზეც გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ ქართველი ხალხი ამას იმსახურებს. Საქართველოს პარლამენტმა კენჭი უყარა ანტიდისკრიმინაციულ კანონს, რომელიც ახალგზას ხსნის ვიზა ლიბერალიზაციის მოლაპარაკებების პროცესში. ქართველი ხალხი ნამდვილად იმსახურებს იმას, რაც იმედია მომავალ თვეში მოხდება. 10 წლის წინ საქართველო იყო არშემდგარი სახელმწიფო. დღეს კი ის ევროინტეგრაციისთვის საუკეთესო კანდიდატია. ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტი ამ ყველაფერში არის ის, რომ ევროპა არის მკაფიო არჩევანი არამხოლოდ სახელმწიფოს, სამინისტროებისა და ადმინისტრაციებისთვის, არამედ საქართველოს მოსახლეობის და განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობისთვის. ევროკავშირის ელჩმა საქართველოში ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერისთვის საჭირო პროცედურები განმარტა. დიმიტროვის თქმით, ვიზა ლიბერალიზაციის პროცესისთვის მნიშვნელოვანია საკანონმდებლო აქტების მიღება და შემდეგ მათი განხორციელება. ვიზა ლიბერალიზაციის მოლაპარაკებები ორი ნაწილისგან შედგება. პირველი ფაზა არის გარკვეული საკანონმდებლო აქტების მიღება, მეორე კი მათი განხორციელება. ანტიდისკრიმინაციული კანონი იყო ერთ-ერთი ნაწილი, რომლის მიღებაც აუცილებელი იყო, რათა მოლაპარაკებების პირველი ფაზა დასრულებულიყო. თუ არ მიიღებდით ამ კანონს, თქვენ მაინც მიაღწევდით ვიზების ლიბერალიზაციას, თუმცა ეს პროცესებს დრამატულად გააჭიანურებდა. თუ ქვეყანაში დისკრიმინაცია შესაძლებელია, მაშინ არ უნდა გქონდეს ვიზა ლიბერალიზაციის მოლოდინი. სხვანაირად, რომ ვთქვათ, მოქალაქეთა დიდმა ჯგუფმა შესაძლოა დაიწყონ ქვეყნის დატოვება, რადგან ისინი გარკვეული მიზეზების გამო თავს გასამართლებულად ჩათვლიან. ყველა ვიზა ლიბერალიზაციის მქონე ქვეყანას მსგავსი კანონები მიღებული აქვს, რადგან ისინი მიიჩნევენ, რომ არავინ უნდა იყოს დისკრიმინირებული პოლიტიკური კუთვნილების, ეთნიკური, რელიგიური, სექსუალური თუ სხვა ნიშნით. ასე რომ ეს არის რაღაც, რაც აბსოლუტურად მოთხოვნადი ნაწილია ვიზების ლიბერალიზაციისთვის. ევროპის კვირეული დღეს ეროვნულ ბიბლიოთეკაში კონფერენციით გაიხსნა. ჩვენი ევროპული არჩევანი, ასე რქვა ესეების სამხატვრო აკადემიაში გამოცხადებულ კონკურს, რომლის გამარჯვებულებიც დღეს დააჯილდოვეს. კონფერენცია სახელმწიფო მინისტრმა ევროინტეგრაციის საკითხებში ალექსი პეტრიაშვილმა გახსნა. მისი თქმით, მნიშვნელოვანია საზოგადოებას ჰქონდეს მეტი ინფორმაცია ასოცირების ხელშეკრულების შესახებ. გადავწყვიტეთ, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მიიღოს ინფორმაცია იმის თაობაზე, რაც შეიძლება უფრო მეტმა ადამიანმა რეგიონებში განსაკუთრებით მიიღოს ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ საით მიდის ჩვენი ქვეყანა, თუ რას ნიშნავს ასოცირების შეთანხმება და თუ რა მომავალი აქვს საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას. ევროპის კვირეული 14 მაისამდე გაგრძელდება. მის ფარგლებში დაგეგმილია შეხვედრები სტუდენტებთან, აკადემიური წრეების წარმომადგენლებთან, ფერმერებთან და პრობაციონერებთან.